ყოველ შაბათს 15 საათზე საკითხები, რომლებიც ყველაზე მეტად გაინტერესებთ მხოლოდ მაღალი კომპეტენციის მქონე ფსიქოლოგებისგან, მარტა ქარუმიძესთან ერთად. შვიდი რჩევა ფსიქოლოგისგან, ბედნიერება მოაქვს სიმშვიდეს. ნარკო დამოკიდებულება თანამედროვეობის უსერიოზულესი სენია. ა გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს საზოგადოებას, სკოლას მოზარდებთან და თავისთავად ცხადია ოჯახს. ის ინდივიდუალური პასუხისმგებლობა საკუთარ ქცევაზე, რომელიც უკვე ზრდასრული ადამიანისთვისაა მიღწეული. მოზარდისათვის ეს რთული რამ გახლავთ, რომ პასუხისმგებლობა აიღოს საკუთარ თავზე. ამიტომაც, რა თქმა უნდა, საზოგადოების მხრიდან ნარკო დამოკიდებულებას უნდა შეხედონ როგორც რთულ დასაძლებ მომენტს. ეს არ არის ის, რომ გულგრილი ვიყოთ ჩვენ და მივანდოთ მთლიანად ეს კონკრეტულ პერსონებს. ნარკო დამოკიდებული როცა ხდება ადამიანი, მას შესაბამისი გარემო უწყობს ხელს. პიროვნული ძალისხმევა, პირადი ძალისხმევა მას არ ყოფნის და როგორც კი გარეთ აღმოჩნდება შესაბამისი სიტუაცია, მაშინვე უკვე იმპულსი ჩდება იმისათვის, რომ გახდეს ადამიანი რაიმესთან დამოკიდებული და მითუმეტეს ნარკო მანიხდება და ნარკოტიკთან დამოკიდებულება. ნარკო დამოკიდებულება პოტენციურად, ნარკო დამოკიდებული ადამიანები პოტენციურად შეიძლება ითქვას, რომ ძალიან დიდი სიმრავლე ადამიანებისა. Да ай ეს პოტენციური დამოკიდებულება, პოტენციური შესაძლებლობა, რომ ესა თუ ის ადამიანი გახდეს ნარკო დამოკიდებული, ამ შემთხვევაში ჭირდება საზოგადოებრივი მხარდაჭერა, რომ მოზარდმა განიცადოს უნდა საკუთარი თავის მნიშვნელობა. მას გარემო უნდა ეძლეოდეს კეთილგანწყობილას მისადმი და პერსპექტივასაც უნდა ხედავდეს. ასევია სკოლის მხრიდან. სკოლას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და რასთავარია ოჯახს. ოჯახი, რომელიც ბავშვებისთვის, მოზარდებისთვის ავტორიტეტულია, სადაც შეიძლება მშობლები, რომ ბავშვის გრძნობა ამოიცნონ, სადაც შეიძლება, რომ თანაგამცდელნი იყვნენ ამ მოზარდების განცდისა, იქ არასოდეს არ მოხდება ის, რომ მოზარდი წავიდეს ქუჩაში ეძებოს თავისი საკუთარი თავის ნიშნულობის განცდა, რადგან ქუჩაში საკუთარი თავის ნიშნულობის განცდა ვერ იქნება რეალური. ეს ყოველთვის იქნება ფსევდო